Sagam მშვიდობისა მეგობრებო. დღეს მორიგი შეხვედრა გქონდა დაგეგმილი. დღეს უნდა ვისაუბროთ ყველაზე უიშვიათეს პიროვნებაზე, დავით აღმაშენებელზე და მოგიხსენება ჩვენ წინაზე თამარ მეფე განმიხილეთ მისი შემდგომი პერიოდი და გადაწყვიტე რომ ეს ადამიანიც არ გამომეტოვა და არ დამეტოვებინა ჩვენი ყურადღების გარეშე და მესაუბრა დღეს უშუალოდ ამ თემაზე, დავით აღმაშენებელზე. მე შალვა მინდაძე გახლავართ, ეს ისტორიული აზროვნება და მაშასე დავიწყოთ ჩვენი მსჯელობა, ხო? პირველ რიგში შეგახსენებთ რა მდგომარეობა იყო დავით აღმაშენებლის მოღვაწეობის პერიოდში და როგორ დაიწყო ფაქტობრივად 16 წლის დავითმა აი ამ რთულ პერიოდში ტახტზე ასვლა და რა რეალობაში მოუწია მას ტახტზე ასვლა და საბოლოო ჯამში რა შედეგი მივიღეთ. უკვე თქვენ ნაწილობრივ იცით, მაგრამ მაინც დღეს უკვე უფრო დეტალურად და უფრო საინტერესო ცნობებით განვიხილავთ. ხო? უნდა ითქვას, რომ საქართველოს არც ერთ მმართველს არასდროს მიუღწევია ისეთი წარმატებებისთვის, როგორსაც დავით მეოთხე აღმაშენებელმა მიაღწია მისი ხელმწიფობის პერიოდში, რომელიც დაიწყო 1099 წლიდან 1125 წლამდე. მან ფაქტობრივად ხელახლა გააერთიანა სამეფო, განდევნა ყველა დამპყრობელი, შექმნა ძლიერი სამოქალაქო მმართველობა, აღადგინა არმია და მართლმსაჯულება, გარდაქმნა ეკლესია და ფეოდალური იერარქია და საბოლოო ჯამში ამ ყველაფერს მოჰყვა უკვე იმ ერთ-ერთი უძლიერესი ქვეყნის შექმნა, რასაც ქვია უკვე დავით აღმაშენებლის ეპოქა, ხო? ეს ეპოქა ფაქტობრივად იწყება მე-11 საუკუნის 80-იანი წლებიდან, რომელიც მოიაზრება საქართველოში თურქ-სელჩუკთა თარეშობის პერიოდად და საბოლოო ჯამში ეს პერიოდი არის ერთ-ერთი ყველაზე მძიმე პერიოდი საქართველოში. იცით, რომ თქვენ 1080 წლიდან საქართველოში იწყება დიდი თურქობა და აი ამ დიდ თურქობას ფაქტობრივად მოჰყვა ძალიან მძიმე შედეგები, ხო? და აი დავით აღმაშენებელმა ფაქტობრივად ახალ სიმაღლეზე აიყვანა საერო კულტურა და საქართველო დაახლოებით მთელი 100 წლის განმავლობაში ყველას მიერ აღიარებულ ძლავ სახელმწიფოდ იქცა, როგორც ასეთი, ხო? დავითი გახლდათ როგორც უნიჭიერესი ლინგვისტი და სწავლული, ასევე უმამაცესი მხედართ მთავარი და მეომარი. იგი არ უფრთხოდა შეცდომების აღიარებას და გამორჩეული შემოქმედებით ინიჭით იყო დაჯილდოებული, რაც ფაქტობრივად მას საშუალებას აძლევდა პოლიტიკასა თუ ომში იშვიათი, მაგრამ გადამწყვეტი მომენტები, როგორც ასეთი, მოეხელთებინა. მან მემკვიდრეობით მიღებული დანაწევრებული უკურნებელი სენით ერთგვარად დაავადებული სახელმწიფო განკურნა და ფეხზე დააყენა. და იცით თქვენ, რომ ერთ-ერთი დამკვიდრებული ტრადიციის თანახმად დავით აღმაშენებელი დავით მეოთხედ მიიჩნევა, ვინაიდან მის წინამორბედად დავით მესამე ტაოკლარჯელი, რომელიც 930-1001 წლებში მოღვაწეობდა, დავით მეორე ქართლის ტიტულირებული მეფე, რომელიც 923-927 წლებში მოღვაწეობდა და დავით პირველი კურო-პალატი, რომელიც 816-881 წლებში მოღვაწეობდა. აი ესენი ითვლებიან დავით მეოთხის წინამორბედად, ხო? აი ეს სამი დავითი და ამიტომ დავით აღმაშენებელი მიიჩნევა დავით მეოთხედ. დავით მეოთხის მამამ გიორგი მეორემ, იგი ატენისიონის ფრესკაზე მეფე ბერადაც მინდა გითხრათ, გიორგი მეორე გამოსახული, ვისთვის ჯერ კიდევ 1003 წლამდე ლოცულობდნენ და მეფედ და კეისრადაც კი მოიხსენიებდნენ გიორგი მეორეს, და როდესაც უკვე იგი 1099 წელს აიძულეს რომ უკანა პლანზე გადასულიყო, ასეც მოიქცა და უკან გადაინაცვლა და მან სავარაუდოდ შესაძლოა, ანუ დავითის მამამ
1112 წლამდეც კი იცოცხლა. ერთ-ერთი წყაროს მიხედვით, რომელსაც როინ მეტრეველი საისტორიო ნარკვევებში ვკითხულობთ, აი გიორგი მეორის სიცოცხლის ხანგრძლივობასთან დაკავშირებით, ხო? აი რა შეეხება უკვე დავითს, რომელიც 1099 წელს ფაქტორად იგი უკვე ერთპიროვნული მმართველი ხდება ქვეყნის, საქართველოს მეფე ქვეყნის მხოლოდ დასავლეთ ნაწილს განაგებდა და როცა დავითმა ლიხის ქედიდან აღმოსავლეთით ნადირობა პირველად დააპირა, წინ ჯერ მზვერავები გაგზავნეს და ხელმწიფეს მოთარეშე სელჩუკი ყაჩაღები ხომ არ ჩაუსაფრთნენო აი ამ მიზნით, ფაქტობრივად ასე აკეთებდა ხოლმე. მემატიანე იხსენებს, რომ მაშინ არასადა იყო კაცი სოფელსა შინა. არსადა იყო თითქმის, ვერ ნახავდით ადამიანს, რომელიც ასე თქვა მეფე შეეგებებოდა. და 1190-იან წლებში დავითი სელჩუკებს ხარკს ჯერ კიდევ უხდიდა, ესეც უნდა აღინიშნოს, მაგრამ მელიქ შაჰმა ან მალიქ შაჰმა საქართველოში თარეში ამ პერიოდში შეწყვიდა. ტყეებსა და მთებსა შეხიზნული გლეხები ნელ-ნელა შინ ბრუნდებოდნენ და სახნავსათეს მიწებს სამუშავებდნენ. ამ პერიოდში ნელ-ნელა იწყება ქალაქების წელში გამართვა და 1092 წელს უკვე სელჩუკთა ბრძენი ვეზირი ნიზამ ალ-მულქი, როგორც ასეთი ვიღაცა მოკლა. ეს ვიღაცა სავარაუდოდ იყო ჰაშაშინი, ასასინთა ანუ ისმაილითა საზოგადოების წევრი და თავად მალიქ შაჰის გარდაცვალების გარემოებებიც ძალიან ისეთი ბურუსითაა მოცული, თუმცა როგორც გითხარით, მისი გარდაცვალება და ერთ-ერთი გამორჩეული ვეზირის ნიზამ ალ-მულქის სიკვდილიც სავარაუდოდ დაგეგმილი იყო ჰაშაშინთა ანუ ისმაილითა ორდენის წევრების მიერ, ხო? ჰასან საბაჰი იყო მათი მეთაური კერძოდ. და ფაქტობრივად სასულთნოში შინააღმდეგობა დაიწყო ამ ყველაფრის შემდეგ და მალიქ შაჰის ვაჟები ტახტის ხელში ჩასაგდებად ერთმანეთს დაერივნენ, გლეხები აჯანყდნენ და ფაქტობრივად დაიწყო ერთგვარი ახალი სექტები, მათ შორის ისმაილიტურიც, რომელიც გიხვახსენე უკვე, ესენი დაუპირისპირდნენ ერთმანეთს. დავით მეოთხემ უცხოტომელთა უღელი გადააგდო ფაქტობრივად და მან ბიზანტიურ ტიტულებზეც თვით ჰიპერსევასტოსზეც კი უარი განაცხადა. ჰიპერსევასტოსი იყო უზენაესი მმართველი, რომელიც ამ შემთხვევაში დავითი ფლობდა, ეს ბიზანტიური ტიტული იყო და აგრესიული მეზობლებისგან მოსვენებულმა დავითმა ფაქტობრივად გადაწყვიტა მიამბოხე ფეოდალებისთვის ლაგამი ამოედო. და იგი 1093 წელს ტახტის წინააღმდეგ შეთქმულებაში ჯერ ამხელს ლიპარიტ ბაღვაშს, რომელიც როგორც იცით იყო კლდეკარისა და შესაბამისად მთელი თრიალეთის მთავარი და შემდეგ უკვე ლიპარიტმა დაადანაშაულა თვითონ დავითი, რომ ეს შეთქმულება განგემოუწყეს, თუმცა საბოლოო ჯამში მან დანაშაული აღიარა და პატიებაც დაიმსახურა დავითისგან. იცით როგორი ადამიანი იყო დავითი, ხო? ორი წლის შემდეგ დავითმა იგი ღალატისთვის მაინც დააპატიმრა და 1097 წელს კონსტანტინოპოლში გადაასახლა საბოლოო ჯამში, მაგრამ უნდა აღინიშნოს, რომ დავითის ეს ჰუმანური მიდგომა ძალიან საინტერესო იყო მთელი ამ მოღვაწეობის განმავლობაში. ფაქტობრივად ამგვარი მეთოდებით რას აგრძნობინებდა დიდებულებს, რომ მთელი ქვეყანა მეფეს ეკუთვნის და რომ ისინი თავიანთ მამულებს მხოლოდ იმ შემთხვევაში შეინარჩუნებენ, თუ ხელმწიფეს ერთგულად ემსახურებიან. და ფაქტობრივად ეს მზაკვარი ფეოდალები ცდილობენ უკვე და ცდილობდნენ მონანიება გაზვიადებული ღვთისმოსაობით გამოეხადათ და ფაქტობრივად ბაღვაში ერთადერთი არ გახდა, მინდა გითხრათ, რომ ვინც ეს წმინდა იოანე ოქროპირის ქართულ თარგმანს უკვეთდა ან შემღვინის მონასტერს ან უხ საბოძვარს წირავდა სხვადასხვა მონასტრებს, რომ მეფისთვის რაღაცნაირად დაეჯერებინა, რომ თითქოს და ხდება იგი რაღაც წმინდა გულის პატრონი, მაგრამ რეალურად როგორც იყო უკვე გითხარით, ხო? და ფაქტობრივად ურჩი ფეოდალების მოღალატეობრივი საქმიანობის აღსაკვეთად დავითმა უსაფრთხოების სამსახური, ეგრეთ წოდებული სტოვართა, ანუ სიტყვა სიტყვით რომ გადავთარგმნოთ, ენის მიმტანები ინსტიტუტი შექმნა, რომელიც მანდარტურ თუხუცეს, ანუ მანდარტურ თუხუცესი იყო იგივე პოლიციის უფროსი ან შინაგან საქმეთა მინისტრი, დაახლოებით დღევანდელი მას რომ შევადაროთ,
აი ეს მსტოვართა ინსტიტუტი ემორჩილებოდა მანდატურ თუხუცეს, ხო? და მსტოვრები შეთქმულ ფეოდალებს ამხელდნენ და მეფეს ჯარსა თუ ეკლესიაში მიმდინარე პროცესების შესახებ ფაქტორად ამომწურავ ინფორმაციას აწვდიდნენ და ამ პერიოდში ეპისკოპოს გიორგი ჭყონდიდელის ბრძნული რჩევების წყალობით დავითი მოღალატეთა მავნებლურ საქმიანობაში ჩანასახშივე შეიძლება ითქვას ახშობდა და მისი მემატიანი ასე აღიარებს პირველად ორგულებასა და ზაკვასა და ღალატსა რასამე ვერვინ დითთა ანუ მცირეთაგანი იკადრება მოგონებადცა არა თუ თქმადვის და არცა თუ მეუღლესა და ცხედრეულსათვის სათანა ანუ მოყვასათვისა გინაყრმათათვის თათანა ვინადგან ესე მტკიცედ უწყოდა ყოველმან კაცმან რომელ პირით აღმოსვლასავე თანა სიტყვასა სათნაურ ქნილარს უეჭველად წინაშე მეფისა და მრავალი გამპატიჟებულცა იყვნეს და მხილებულ ესე ვითართას ამისთვისა ვეროდეს ვინ განიზრახა ღალატი რათა თუთ დღეთა მისთა არამედიყო ყოველთაგან საკრძალავდა სარიდო და ფაქტობრივად დამნაშავეებს როგორც უკვე აქ წყაროში აღნიშნული თვალების დათხრით დასაჭურისებით ან კიდევ ყველაზე ბოლო უკვე სიკვდილით სჯიდნენ. მინდა გითხრათო სხვანაირად ვერ მოიყვანდა ასე ვთქვათ მწყობში ქართულ ერთგვარ დაუმორჩილებელ ფეოდალს დავითი საკუთარი მართლობას თუ ასეთ წესებს არ მიმართავდა, ხო? და მოულოდნელად პირველად თითქმის ბოლო 1000 წლის განმავლობაში მინდა გითხრათ, რომ საქართველოს დასავლეთ ევროპისკენ მიმართული სარკმელი გაეხსნა, რომელიც დალუქული იყო და 1095 წელს წმინდა მიწის მუსლიმებისგან გასათავისუფლებლად, როგორც იცით, პირველი ჯვაროსნული ლაშქრობა გამოცხადდა. 1097 წელს ჯვაროსნები აზიაში და დასავლეთ ანატოლიიდან შეიჭრნენ 1098 წელს როგორც ისით მათ დამასკო აიღეს, 1099 წელს კი იერუსალიმი და ფაქტობრივად ევროპელთა შემოსევამ სელჯუკთა სასულთნოს დასაცავად ახლო აღმოსავლეთის ყველა მაჰმადიანი, კერძოდ თურქები, არაბები, ქურთები გააერთიანა და მათთვის ორ ფრონტზე ბრძოლა დამღუპელი იქნებოდა. ამიტომაც საქართველოს მუსლიმმა მტრებმა სამხრეთ კავკასიას თავი მიანებეს საერთოდ და ყველა რესურსი სირიისა და პალესტინის გადასარჩენად მიმართეს, რადგან ჯვაროსნული ლაშქრობა დაიწყო და ეს მთელი ძალები არა დავითისკენ და საქართველოსკენ უკვე, არამედ ყველაფერი სირია-პალესტინის დასაცავად უნდა გამოეყენებინათ. და სწორედ ამ პერიოდში 1099 წელს დავითმა სელჩუკებს ხარკის მიცემა შეუწყვიტა. და მეფე და ზოგი რაც ეთქვა თანხები, რაც დანგრეული ქალაქების აღდგენასა და ჯარის გაძლიერებას ახმარდა, აი ეს თანხები, რაც მთლიანად თავიდან მიდიოდა ხარკში, უკვე ისევ დაუბრუნდა აი ამ მოცემულობას. დავითმა პირველ რიგში უზრუნველყო, რომ არმია ფეოდალების კი არა ხელმწიფის ერთგული ყოფილიყო, შემდეგ კი კარგად აწონ დაწონილი და დაგეგმილი საომარი კამპანია წამოიწყო. კერძოდ 1003 წელს ვიდრე კახეთს მიერთებდა მეფემ ჯერ ზედაზნის სასაზღვრო ციხესიმაგრე დაიბრუნა, რომელიც მიამბოხე ქართლელმა ფეოდალმა, კერძოდ ზაგანაბულეთის ძემ კახეთს გადასცა და დავითმა ზაგანს მამულები ჩამოართვა. ეს ზაგანაბულეთის ძე იგივე იყო დაახლოებით, იგივე ფეოდალში გადიოდა, როგორც ერთ დროს ლიპარიტ ბაღვაში იყო და სწორედ ამის გამო დასაჯა. ასევე მეფემ მანამდე მისი ძმა ზაგანაბულეთის ძმა მღვდელთავარი მოდისტო დასაჯა და ეს უკანასკნელი მოდისტო ეწინააღმდეგებოდა ეკლესიას და ფაქტობრივად მოიშორა ზაგანაბულეთის ძე და მოდისტო. საბოლოოდ ზაგანმა თავშესაფარი შიომღვიმში ითხოვა, მაგრამ მონასტრის წინამძღოლმა იგი დავითს გადასცა, რისთვისაც ახალი ეკლესიების ასაშენებლად უხვი საბოძვით დასაჩუქრდა შიომღვიმის მონასტრის წინამძღოლი და იმავე წელს ლიპარიტ ბაღვაშის ვაჟი რატიც გარდაიცვალა და დავითმა მთელი მისი მემკვიდრეობა კლდეკარის ციხესიმაგრისა და თრიალეთის სამთავროს ჩათვლით სამეფო საკუთრებად გამოაცხადა. ძლავრი ფეოდალების აბულეთის ძეებისა და ბაღვაშების ალაგმამ პატიმოყარე ქართლელი დიდებულები საბოლოოდ გამოაფხიზლა და უკვე აქედან იწყება დავითის როგორც ასეთი
უფრო აქტიური და ერთპიროვნული მართველობა. მეფემ ლაშქარი კახეთში წინააღმდეგობის გაწევის გარეშე შევიდა მეფის ლაშქარი და საბოლოო ჯამში კახეთის მეფე კვირიკე მეოთხე, რომელიც 1102 წელს გარდაიცვალა, ხოლო მისი გამოუცდელი ვაჟი აღსართან მეორე იმ კახელმა და ჰერეთელმა დიდებულებმა შეიპყრეს, რომლებმაც დაპირისპირება უაზროდ მიიჩნიეს და დავითს გადასცეს. მას შემდეგ საბრალო აღსართან მეორის შესახებ აღარაფერია ცნობილი, მინდა გითხრათ ახლა, როდესაც უკვე დავითის ხელში ჩავარდა რა მოუვიდა მას. და საბოლოო ჯამში კახელ ფეოდალთა მეორე ჯგუფმა კი დახმარება, რომელიც ანუ დავითს არ დაემორჩილა, დახმარება განჯის მუსლიმათა ბაკს თხოვა, მაგრამ დავითის ლაშქარმა ერწუხის, ანუ ეს არის დასავლეთ აზერბაიჯანი, ერწუხის ველზე წინვალე გამარჯვება მოიპოვა და განჯელთა ჯარი კახეთშიც გაანადგურა საბოლოო ჯამში. 1105 წლისთვის საქართველოს ყველა პროვინცია გაერთიანდა, კახეთმა საქართველო გაამდიდრა, აღსართან პირველისა და სელჩუკებს შორის დადებული საზავო ხელშეკრულების წყალობით ეს კუთხე გაჩანაგებას გადაურჩა, მისი ამოუწურავი სასოფლო-სამეურნეო და ადამიანი რესურსები მთელი საქართველოს ეკონომიკას ააღორძინებს საბოლოო ჯამში და ამასთან ჰერეთის დაპყრობამ დავით საშუალება მისცა შემოსავლიანი მარშრუტები გაეკონტროლებინა, რომლითაც მწყემსებს ზამთარში დაღესტნიდან ცხვრის ფარები გადმოჰყავდათ და ზაფხულში უკან გადაჰყავდათ, ხო? ფაქტობრივად ერწუხის ბრძოლამ დავითს ლამის ღვთაებრივი შარავანდედი დაადგა და მინდა გითხრათ, რომ ერთ-ერთ წყაროში აღნიშნულია, რომ სწორედ ერწუხის ბრძოლას ეწოდა ძლევაი საკვირველი. ანუ რა გამოდის, თუ ერწუხის ბრძოლა ამ შემთხვევაში ძლევაი საკვირველად იწოდება, ეს ბრძოლა იმიტომ გახდა ასეთი, ასე იმიტომ შემორჩა ისტორიაში, რომ ფაქტობრივად აქ ძირითადად ქართველები იბრძოდნენ და რიცხობრივი უპირატესობა ძალიან ძალიან დიდი იყო და აქედან გამომდინარე იგი, ანუ ერწუხის ბრძოლაში დავით აღმაშენებელი ლაშქარს წინ პირადად წარუძღვა, ბრძოლისას სამი ცხენი მოუკლეს, ხოლო როდესაც ომი დასრულდა და სარტყელი მოიხსნა, იმდენი სისხლი გადმოიღვარა, რომ თავიდან ყველანი შეძრწუნდნენ, ხელმწიფე ხომ არ დაიჭრაო, მაგრამ საბოლოოდ მერეღა მიხვდნენ, რომ ეს დავითის მიერ აჩეხილი კახელებისა და განჯელების სისხლი იყო და მთელი მეფობის განმავლობაში ენერგიულსა და უშიშარ ხელმწიფეს შეიძლება ითქვას თავის დაზოგვა არსად შეოდა და ბრძოლის ველზე იქნებოდა თუ სანადიროდ თუ სად, ერთხელ ცხენიდანაც კი გადმოვარდა და მთელი სამი დღე სიკვდილ სიცოცხლის ზღვარზე იმყოფებოდა, მინდა გითხრათ, მაგრამ საბოლოო ჯამში მეფე მთელი სიცოცხლის განმავლობაში ასე ენერგიულად იბრძოდა ქარქაში, ხმალი არ ჩაუგია, შეიძლება ასე ითქვას. კახეთის შეერთებამდე დავითმა სახელმწიფოსა და ეკლესიის ძირფესვიანად გარდაქმნა დაიწყო, მისი ერთ-ერთი გადამწრელი ნაბიჯი შესახება წყაროები უწყებიან, ეს იყო 1104 წელს რუის ურბნისის საეკლესიო კრების მოწვევა, რომელიც მეფემ მოიწვია თავად. დავითი ამ განხილვებს პირადად ესწრეფოდა, ვითომდა უბრალო საერო პირის რანგში, თუმცა სინამდვილეში კრების მთავარი რეჟისორი გახდათ და ამ თავყრილობის მიზანი იმ მანკიერებების საბოლოო აღმოფხვრა იყო, რომლებმაც გიორგი მთაწმიდელის მიერ 1100-იან წლებში გატარებული რეფორმების მიუხედავად ეკლესია მაინც ქვაბ ავაზაკთა გადააქცია, ქვაბად ავაზაკთა, ხო? და კრების ოქმებიდან ნათელი ხდება, რომ დავით სურდა ხელი შეეშალა იმ დიდებულთათვის, რომლებიც ეკლესიის მეშვეობით სიმდიდრის დაგროვებასა და ძალაუფლების განმტკიცებას ცდილობდნენ და ძლიერი ფეოდალები ეპისკოპოსება თავიანთ უციგნურ ახლობლებს ნიშნავდნენ და ისინი კი თავის მხრივ ქრთამის სანაცვლოდ მღვდლებად ასევე უვიცებს აკურთხებდნენ, ხოლო ეს მღვდლები ჯვარს სისხლით ნათესავებს წერდნენ, მამათმაულობას ეწეოდნენ, ყოველგვარ გარყვნილებას ჩადიოდნენ, ერთმანეთზე ქორწინდებოდნენ მღვდლები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და კრებამ, ერწუხის საეკლესიო კრებამ, რუის ურბნისის ბოდიშის საეკლესიო კრებამ 1104 წელს ეს მავნე პრაქტიკები აკრძალა და არასრულწლოვანთა ჯვრისწერისას, მღვდლად ხელდასხმისას და ეპისკოპოსთა კურთხევისას მინიმალური ასაკობრივი თუ საგანმანათლებლო ცენზები დაადგინა. ცხადია, ამან ფრიად ერთგვარად გაანაწყენა მრავალი მონასტერი, რომლებიც თავიანთი თავაშვებულობით დამოუკიდებელ რესპუბლიკელებს ერთგვარად უფრო მოგვაგონებდნენ, მინდა გითხრათ, ვიდრე ქრისტიან მამათა სამყოფელს. კრებამ აგრეთვე დაადგინა კანონიკური ლიტურგიკული წიგნებისა და აღიარებული წმინდანების ჩამონათვალი და დაამტკიცა ეპისკოპოსთა მკაცრი იერარქია,
კათოლიკოსისა და დავითის თავარი მრჩევლის, მინდა გითხრა, ჭყონდიდის ეპისკოპოსის მეთაურობით მოხდა ეს ყველაფერი და არსენ ბერმა იყალთოს აკადემიის მომავალ წინამძღვარი და დავითის უახლოესი თანამებრძოლი იყო, კრების მიერ შემოღებული დადგენილებები ასახა ტრაქტატში, რომელიც წინასის სიტყვაობისა და 19 მუხლისგან შედგებოდა და ყველაზე გრძელი იყო 18 მუხლი მამათმავლობას კიცხავდა, როგორც უბიწეს საძაგლობას, რომელიც იყო ეკლესიაში გაბატონებული. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ყველა მღვდელი, მამათმავალი მღვდლები ერთმანეთზე ქორწინდებოდნენ და ტაძარში ჯვარს იწერდნენ, როგორც მამათმავლები, რომლებმაც ფაქტობრივად სპარსელთა მაღალი და რომის სამეფოს მარად მოწინააღმდეგე სამფლობელო მხეცის ბუნების მქონე ავაზაკი კაცების თავდასხმებით მიწამდეც და ამდაბლა და ფაქტობრივად ეს იყო ყველაზე უზნეო პერიოდი დავითამდე, სანამ არ მოხდა ეს ერწუხის ბრძოლის შემდეგ რუის ურბნისის და ეკლესიო კრების მოწვევა, უბრალოდ ერწუხის ბრძოლამდე. და 1004 წელს უკვე დავითმა ჭყონდიდის ეპარქია, რომელიც 920-იან წლებში აფხაზეთის მეფემ გიორგიმ დაარსა და ბაგრატ მეოთხის მიერ შემოღებული მთავარი მდივნის მწიგნობართუხუცესის პოსტი გააერთიანა და რეალურად მწიგნობართუხუცესი ქვეყნის პრემიერ-მინისტრიც იყო და წმინდა სინოდის პროკურორიც თავი და ბოლო რომ შევაჯამოთ და პირველი ასეთი მინისტრი ეპისკოპოსი დავითის მთავარი მრჩეველი გიორგი ჭყონდიდელი, იგივე გიორგი ჭყონდიდელი მწიგნობართუხუცესი გახდა და მას ეს პოსტი გარდაცვალებამდე 1018 წლამდე ეკავა. იგი საბოლოო ჯამში სვიმონმა შეცვალა 1018 წელს, რომელსაც მართვის სადავეები ხელთ ასევე დიდხანს ეპყრა 1051 წლამდე და დავითმა მხოლოდ რეჟიმის სტაბილურობა კი არ უზრუნველყო, ეკლესიას სახელმწიფოს კიდე უფრო მეტად დაუქვემდებარა, ვიდრე ვახტანგ გორგასალმა ან ბაგრატ მეოთხემ გააკეთა ეს ყველაფერი და მეფემ აღმოსავლეთი და დასავლეთი ერთმანეთს ასევე კიდე უფრო მჭიდროდ დაუკავშირა. როდესაც ქართლის კუთვნილი წაწყურისა და სამთავისის ეპარქიები და ჭყონდიდის მეგრული ეპარქია გააერთიანა, ხოლო ხონის დასავლური ეპარქია მცხეთის ცენტრალურ არაეპარქიას არქიეპარქიას დაუქვემდებარა და ამით ფაქტობრივად შეიძლება ითქვას საქართველო გაერთიანდა. 1006 წელს დავითმა ქუთაისის მახლობლად გელათის აკადემია მონასტერი დაარსა, თუმცა რამაც საბოლოო ჯამში ერთი მხრივ ეკლესიის პრესტიჟი ამაღლა, ნუ აკადემია გაქვს ახლა ქვეყანაში, მეორე მხრივ კი სახელმწიფოსადმი ეკლესიის პასუხისგებლობა გაზარდა და 30 წელიწადში გელათი ქრისტიანული სამხრეთ კავკასიის ინტელექტუალური ცენტრი გახდა და იგი მეფის ძვალთ შესალაგიც იყო საბოლოო ჯამში და ერთგვარი უნივერსიტეტიც. გელათი და კონსტანტინოპოლი ერთმანეთს მოსწავლეებსა და მასწავლებლებს უცვლიდნენ, გარდა ამისა სწორედ აქ ბრუნდებოდნენ სამშობლოდან ბულგარეთის, საბერძნეთის, ასევე იერუსალიმის, კვიპროსის, ანტიოქიის მონასტრებში გადახვეწილი ბერები, რომელთა შორისაც სახელგანთმული ღვთისმეტყველისა და მთარგმნელის იოანე პეტრიც გამოვარჩევდი ამ შემთხვევაში და მისმა ერუდიციამ და ერთგვარმა მჭერმეტყველებამ ხო ქართული მწიგნობრობა და ფილოსოფია მანამდე არნახულ სიმაღლეზე აიყვანა. პეტრიწონის მონასტერი, სადაც იოანემ განათლება მიიღო 1083 წელს ბულგარეთში, ეს კერძოდ პლოვდივის მახლობლად დაარსა ტაოელმა ქართველმა გრიგოლ ბაკურიანმა და თავიდან მონასტერი გრიგოლის ძმისა და ვაჟის ძვალთ შესალაგად იყო განკუთვნილი, მაგრამ მალევე შეიძინა ერთგვარი საავადმყოფო, ასევე შეიძინა სამი სასტუმრო, ასევე სათევზაო ტბა და მოზრდილი ტერიტორია გახდა ფაქტობრივად და ამის შემდეგ უკვე მონასტერი ქართველ ერთგვარ ბიჭუნებს სასულიერო წოდების მისაღებად ამზადებდა და დავითს გელათის დაარსების იდეა სწორედ პეტრიწონის მონასტერმა შთააგონა და ამასთან დაკავშირებით პოეტი იოანე შავთელი ხო გელათს ახალ რომად და ერთგვარ ელადად მოიხსენიებს და ლექსიც კი მიუძღვნა: ახალო რომო, შენთვის თქვეს რომო, უფროსი ქმნეს ყოფთა ყოველთა, მნატრი ელადს და თვით მას გელათსა, სად რომ დაგრძალვენ წმინდა ცხეულთა. ხო, აი აქ აქცენტი არის სწორედ გელათთან დაკავშირებით და გელათს მიმართა სწორედ, ხო? ფაქტობრივად გელათის ტყუპისცალი, მინდა გითხრათ, კახეთშიც დაარსდა
და იყალთოს აკადემია მონასტერი, სადაც მეფის მრჩეველი არსენი მოწაფეებს ბიზანტიური პროგრამით ასწავლიდა, გეომეტრიას, არითმეტიკას, მუსიკას ასწავლიდა, რიტორიკას, გრამატიკას, ფილოსოფიას და რაც ყველაზე გასაკვირია ასტრონომიასაც კი. და გელათშიც და იყალთოშიც ის ქართველები მოღვაწეობდნენ, რომლებსაც კონსტანტინოპოლის უნივერსიტეტში მაგნაურა, პანდიდაქტერიონში პირველი ხარისხი ჰქონდათ მიღებული. ეს იყო დაახლოებით დოქტორის ხარისხი დღევანდელ რეალობაში. ქართველი სწავლულებისა და ბერების სამშობლოში დაბრუნების ერთ-ერთი მიზეზი იყო ასევე ჯვაროსნების შემოსევაც, რომელიც ფაქტობრივად შლის იქაურ პოლიტიკურ მდგომარეობას. და მე-12 საუკუნის დასაწყისში ხო იერუსალიმის ლათინმა მეფეებმა მართლმადიდებლურ მონასტრებს გადასახადები დაუწესეს, მეტიც ზოგჯერ მათი ქონების კონფისკაციასა და ძარცვასაც კი ართაკილობდნენ. და 1099 წელს ჯვაროსანთა მესამე ლაშქრობისას ჯვაროსნებმა პეტრიწონის მონასტერიც კი გააჩანაგეს. ხას უსვა პეტრიწონის მონასტერიც კი გააჩანაგეს და ნუ აქ ეხა ჩვენი მეგობარი წმინდა ლათინები როგორ გვეხმარებოდნენ უკვე კარგად გამოიკვეთა და არა მარტო აქ. და დავით მეოთხის გამუდმებულმა ფაქტობრივად საომარმა მოქმედებებმა მეფის კარზე მიღებული ზოგიერთი ტრადიციის გადახედვაც კი მოითხოვა და მაგალითად ეს ერთ-ერთი იყო დაკანონებული იყო, რომ ხელმწიფესა და მის მრჩევლებს მთხოვნელები განრიგის მიხედვით ერთსა და იმავე ადგილას უნდა მიეღოთ. და დავითმა ეს ინსტიტუტიც ხო ბევრად უფრო მოქნილი და ერთგვარი იმ დროისთვის თანამედროვე გახადა. მან ქუთაისში დაარსა სააპელაციო სასამართლოს მსგავსი დაწესებულება, რომელსაც იმ დროისთვის სააჯო კარი ეწოდებოდა, სადაც სერიოზული სამოქალაქო და სისხლის სამართლის საქმეები განიხილებოდა. მანამდე ეს მეფეს ევალებოდა, მინდა გითხრათ, ან ნებისმიერ სასამართლო საქმეს მეფე განიხილავდა. და ორშაბათობით წიგნობარ თუხუცესი ქვრივებს, ობლებსა და ღარიბებს იღებდა. სხვა დღეებში სხვა მინისტრები, პირველ რიგში კი მანდატურ თუხუცესი, ანუ შინაგან საქმეთა მინისტრი, მოქალაქეების საჩივრებს ისმენდა. და დავითი ფაქტობრივად 1110 წლიდან მოყოლებული არმიის ეფექტურობას განუხრელად ამაღლებდა და ფეოდალების მიერ მოწოდებულ მეომრებზე აღარ იყო დამოკიდებული. 1010 არა, 1100 ხო, სწორად თქვი. ხო? და ფეოდალების მიერ მოწოდებულ მეომრებზე აღარ იყო დამოკიდებული. მისი ჯარის ბირთვს შეადგენდა 5000 კაციანი სამეფო გვარდია, რომელსაც ეწოდებოდა მონასპა. არმიის პირველი დავალება იყო უკანასკნელი თურქული სიმაგრეებისა და თურქი მომთაბარეებისგან ქართლის გაწმენდა და სამშვილდის ციხე, რომელიც თბილისიდან აღმოსავლეთით მდებარეობდა, ქართველთა ლაშქარმა აიღო, რომელსაც ეპისკოპოს გიორგი ჭყონდიდელის ძმისწული თეოდორე და მისი მეფის ერთგული კახელი აბულეთი მეთაურობდა. და მანამდე კი მათ თბილისის გარშემო განლაგებული სიმაგრეების დიდი ნაწილი განაიარაღეს და ნუ დავითის მიზანი იყო, რომ თბილისი აიღო, თუმცა ვერ მოხერხდა, იმიტომ რომ თბილისი ერთ-ერთი ყველაზე კარგად დაცული ქალაქი და რთულადასაღები ქალაქი იყო. და ფაქტობრივად თურქები, რომლებიც ზამთრობით თავიანთ ცხენებსა და საქონელს მტკვრის ხეობაში თბილისიდან კავკასიურ ალბანეთში მდებარე ბარდავამდე გადაჭიმულ მინდვრებზე აძოვებდნენ, ხო საერთოდ განდევნეს ქართლიდან, მათ საძოვრებზე ისევ ხნათევსა გაჩაღდა. ქრისტიანები სელჩუკებს აღმოსავლეთისკენ კიდევ 10 წლის განმავლობაში მიერეკებოდნენ და დავითის არმია სიმაგრეს სიმაგრეზე და ციხეს ციხეზე იღებდა ფაქტობრივად. და მაჰმადიანთა ხელში ჯერჯერობით მხოლოდ თბილისი რჩებოდა და 1116 წელს თბილისელები იძულებულნი გახდნენ საქართველოს მეფისთვის ხარკის სახით ყოველწლიურად 10000 დინარი გადაეხადათ. დავითმა ქალაქში სიმბოლურად მეციხოვნეთა 10-კაციანი რაზმი ჩააყენა, რომელსაც ნომინალური ციხისთავი მეთაურობდა. და 1115 წელს მეფის ლაშქარმა აიღო რუსთავი, ქალაქი თბილისიდან ცხენით 2 საათის სავალზე იყო, მინდა გითხრათ, დღეს უფრო ადრე ჩავდივართ, მაგრამ მაშინ 2 საათში უკვე ცხენით იყავით თბილისიდან რუსთავში.
და 1017 წელს კი ჰერეთის მთავარი ციხესიმაგრე გიში აიღო. და ფაქტობრივად მომდევნო წელს ქართული ჯარი სამხრეთისკენ მიტრიალდა და ლორე, ეს სომხური სასაზღვრო ტერიტორია დაიკავა და თურქებმა არაქსის სანაპიროზე ლაშქარი შეკრიბეს, მაგრამ ქართველებმა მათი შეტევა საბოლოო ჯამში მოიგერიეს. აი ამ უზარმაზარი ტერიტორიების შეერთებამ და თურქების მიერ დაპყრობილი მდიდარი ქალაქების დაბრუნება საქართველოს ხაზინა საგრძნობლად შეავსო. იმ ეპოქაში ახლო აღმოსავლეთს ვერცხლის მწვავე დეფიციტი აწუხებდა, მინდა გითხრათ, და აი ამ პირობებში საკმაოდ კარგ მდგომარეობაში აღმოჩნდით. იმ ეპოქაში ხო ფაქტობრივად და იმის მიუხედავად, რომ საქართველოს ფულად ბაზარზე მიმოქცევაში დიდი რაოდენობის ნადავლი იყო ბიზანტიური დრახმები და არაბული დირჰამები, ხო, დავითი მაინც იძულებული იყო საკუთარი დრახმები 3 გრამიდან 1 ან კიდევ უფრო ცოტა გრამამდე შეენცირებინა და ვერცხლის ნომინალური ღირებულების მქონე სპილენძის მონეტები მოეჭრა, თუმცა ამ გაუფასურებამ ქვეყნის ხაზინას ერთგვარი იხტიბარიც კი ვერ გაუტეხა. მონეტებზე დავითი კახთა, აფხაზთა და რანთა მეფედა მოხსენებული, რევერსზე კი არაბულად ამოკვეთილი გაფრთხილება ჰუსამ ალ-მასი, ეს არის მესიის მახვილი, ხო? იმავდროულად დავითი პოლიტიკურ კავშირებს განქორწინების ხელახალი ჯვრის წერისა და თავისი ქალიშვილების სტრატეგიული ქორწინებითაც განამტკიცებდა და ახლობით 1006 წელს მან აღმოსავლეთ საქართველოს, კერძოდ კი შირვანის ეს სამეფო, რომელიც ერთ თურქული იყო, კულტურით კი ირანული და განადგურებული კავკასიური ალბანთის ნანგრევებზე აღმოცენდა, აი ამ შირვანის მოსაზღვრე მიწების უსაფრთხოება იმით უზრუნველყო, რომ თავისი უფროსი ასული თამარი ამ სახელმწიფოს ტახტის მემკვიდრეს მომავალ მანუჩარ მესამეს, იგი 1020 წელს გამეფდა და ისტორიაში ქალაქ ბაქოს დამაარსებლის სახელით შევიდა, მანუჩაჰარ, ვეღარ ვთქვი, მანუჩაჰრ მესამე, რომელმაც ბაქო დაარსა 1020 წელს, აი მას მიათხოვა მისი ასული თამარი. 1013 წელს დავითმა კიდევ უფრო ბრწყინვალე ალიანსის დამყარება შეძლო, როდესაც უმცროსი ქალიშვილი კატა კონსტანტინოპოლში, იქ მან ირინე დაირქვა, კატამ სახელი გადაირქვა, აი როგორც სოფლელები რო კონსტანტინოპოლში ჩავიდნენ და კატა გადაიკეთონ ირინე, და იმპერატორის მეორე ვაჟზე იქორწინა, ეს იყო ისააკ კომნენოსზე, და აქორწინა ფაქტობრივად კატა, თბილისელი კატა, და დავითს ახლა იმითაც შეეძლო ეამაყა, რომ იგი ბიზანტიის საიმპერატორო კარს დაუმეგობრდა. ანუ ერთის ხრივ ბაქოს დაუმეგობრდა, მეორეს ხრივ უკვე ბიზანტიის საიმპერატორო კარს. 1009 წლისათვის დავითს უკვე მეფის ერთგული 40,000-იანი რეგულარული არმია ჰყავდა, ქართველი, ელიტარული, კარგად გაწვრთნილი, 5,000-კაციანი ცხენოსანი გვარდიითა და ახლად პყრობილ ქალაქებში ჩასაყენებელი სპეციალური დანიშნულების რაზმებით, რომ აღარაფერი თქვა წარჩინებული ფეოდალების ტრადიციულ ლაშქრებსა და დაქირავებულ მეომრებზე, მათ შორის ბევრი ჯვაროსანიც იყო, მინდა გითხრათ, რომლებმაც თავი მუსლიმთა ტყვეობას დააღწიეს ან სამშობლოში დაბრუნება არ ეჩქარებოდათ და დავითის ჯარს სულ რაღაც 20 წლის წინანდელ სისხლისგან დაცლილ, დაშლილსა და დემორალიზებულ არმიასთან საერთო აღარაფერი ჰქონდა. და ფაქტობრივად მეომრები კარგად შეაიარაღეს, მოაწესრიგეს და საბრძოლო სულისკვეთება აუმაღლეს, მამაცებს აჯილდოებდნენ, ლაჩრებს ქალის ტანსაცმელს აცმევდნენ, მინდა გითხრათ, იკრძალებოდა ლანძღვა, გინება, ჩხუბი და სიმღერები საეშმაკონი, დისციპლინა მკაცრად კონტროლდებოდა, ჯარი მოსახლეობის ძარცვის ხარჯზე აღარ ცხოვრობდა, მეომრებს გასამრჯელოს უხდინენ და კარგად კვებავდნენ და უსაფრთხოების სამსახურს ტოვარდნი, რომლებიც იყვნენ, აი ამ უსაფრთხოების სამსახურის მოვალეობაში სამხედრო დაზვერვაც შედიოდა, არმიას მანდატურ თუხუცესი, ანუ შინაგან საქმეთა მინისტრი ზედამხედველობდა და თავიდან ეს პოსტი ეკავა ვარდანისძეს, შემდეგ კი ორბელთა საგვარეულოს ფეოდალებს, რომლებსაც როგორც წესი ამირ სპასალარებადაც, ანუ მთავარ სარდლადაც ნიშნავდნენ, და 1010 წელს ამ ახალმა არმიამ მეფის მიერ დახარჯული ძალისხმევა და ფინანსები გაამართლა, როდესაც თურქებს წაართვა სამშვილდე, უზარმაზარ სიმბოლური მნიშვნელობის მქონე ძლიერი გამაგრებული ქალაქი იყო, მინდა გითხრათ, სამშვილდე, და ტყვისა და ივრის ხეობები უცხოტომელთაგან მთლიანად გაწმინდა.
და სელჩუკთა სულთანმა დაახლოებით 100,000-იანი არმია შეკრიბა, მაგრამ დავითის გაცილებით მცირერიცხოვანმა ლაშქარმა თავად მეფისვე გასაოცრად მტერი ერთ ღამეში გაფანტა და გააქცია და 1115 წელს ეპისკოპოსმა გიორგი ჭყონდიდელმა მხოლოდ რუსთავი კი არა იღო, რითაც თბილისის საამიროს ზღვაზე გასასვლელი გადაუკეთა, არამედ კასპიიდან შავ ზღვამდე მიმავალი ყველა სავაჭრო გზა ცხელში ჩაიგდო და 1116 წლის ზამთარში უფრო ცვიერებითა და ეშმაკობით ვიდრე ერთგვარი აღმატებული ძალით დავითმა თურქები ტაუშიც დაამარცხა. მომდევნო ორი წლის განმავლობაში მეფის არმია ერთგვარი თამამი შეტევებით ჯავახეთსა და ლორეშიც გამოირჩა, თუმცა იმის მიუხედავად, რომ დავითის ლაშქარს საოცარი მობილურობა ახასიათებდა, ურიცხვი საზიდრით, საპანე ცხენითა თუ სახედრით და კარგი საალყო იარაღით იყო აღჭურვილი, მუსლიმების არმია კი რიცხოვნობით მაინც განუზომლა დაღემატებოდა. შესაბამისად, მათ დავითის დასამარცხებლად მხოლოდ გაერთიანებაღა სჭირდებოდათ და საქართველო რაც უფრო ძლიერდებოდა, მაჰმადიანური კოალიციის თავდასხმა მით უფრო ერთგვარად გარდაუვალი ხდებოდა, ხო? ფაქტორად სელჩუკები მთლიანად ევროპელ ჯვაროსანთა წინააღმდეგ ბრძოლაზე იყვნენ კონცენტრირებული, რამაც დავითს სულის მოთქმის საშუალება მისცა და საქართველოს კიდევ უფრო ფართო შესაძლებლობები კიევის რუსეთის დიდი მთავრის, კერძოდ ვლადიმირ მონომახის ქმედებებმაც მიანიჭა. 1103 წელს რუს დიდებულთა მერყევმა ალიანსმა მდინარე დონიდან სამხრეთით გამდენა ყივჩაღები, ეს თურქი მომთაბარეები იყვნენ, რომლებიც ახლა დაფუძნებას ჩრდილოეთ კავკასიაში მთისწინეში ცდილობდნენ და იქაური საძოვრების ხელში ჩასაგდებად ოსებს ებრძოდნენ. და 1118 წელს დავითი კავკასიონის მთავარ უღელტეხილზე ოსების დასამორჩილებლად საკმარისი ოდენობის ლაშქრით გადავიდა, შემდეგ მან მოქნილი დიპლომატიური მეთოდებით ყივჩაღები და ოსები ერთმანეთთან მოარიგა და ყივჩაღებს ისეთი რამ შესთავაზა, რაზეც უარს ვერ იტყოდნენ, ხო? საქართველოში ყივჩაღთა 40,000 ოჯახი ჩამოსახლდა და მეფე მათ კარმიდამო და ზამთარ-ზაფხულის საძოვრები უბოძა, სანაცვლოდ კი ყოველ ოჯახს საქართველოს ლაშქარში ერთი ცხენოსანი მამაკაცი უნდა გამოეგზავნა. და ფაქტობრივად ყივჩაღები დაქირავებულ მეომრებად მანამდეც სახურობდნენ, მათ ერთმანეთთან ბრძოლისას ზოგჯერ რუსი დიდი მთავრებიც კი იყენებდნენ, ხოლო არაბი მმართველები ყივჩაღებს იმდენად აფასებდნენ, რომ ხალიფატის სამხედრო მეთაურებს ყივჩაღურ ენას ასწავლიდნენ და მოგვიანებით ყივჩაღები უნგრულ და ეგვიპტურ არმიებშიც იომებენ და ადგილობრივი მოსახლეობაში აითქვიფებიან, შეიძლება ითქვას, და დავითმა საქართველოში გადაყვანილი ყივჩაღები იმ ადგილებში დაასახლა, სადაც კონფლიქტების წარმოქმნის საშიშროება არსებობდა და საქართველოს სამხრეთ და აღმოსავლეთ საზღვრებთან მაჰმადიანური საემირეობის დასაშინებლად, შიდა ქართლში კი უკმაყოფილო ფეოდალების ასალაგმავად ყივჩაღებმა ფაქტორად ყველაფერს უკვე წერტილი დაუსვეს. თავისთავად ცხადია და დავითს ნატიფი დიპლომატიური ხერხების გამოყენება დასჭირდებოდა, რათა დიდი მთავარი, კერძოდ ვლადიმირი დაერწმუნებინა, რომ საქართველო მისი მოსისხლე მტრები კი არ შეიფარა, არამედ კიევის რუსეთს მოაშორა ეს ყივჩაღები. თუმცა საეჭოა აღმაშენებელი მონომახს ოდესმე პირადად თუ შეხვედრია, ეს არის საინტერესო, მაგრამ შეუძლებელია ფაქტობრივად ყივჩაღების გადასახლების შესათანხმებლად კიევში დესპანები არ გაეგზავნა, ხო, ეს მაინც. რუსული მატიანეები ამტკიცებენ, რომ რკინის კარიბჭე, ანუ დარიალის ხეობიდან უღელტეხილისკენ, სწორედ კიევის დიდმა მთავარმა გახსნა. და არაბი ისტორიკოსი პავლე ალეპოელი, რომელმაც მე-18 საუკუნეში დღეს უკვე დაკარგული რუსული საბუთები შეისწავლა, ამტკიცებს, რომ დავით მეოთხეს ყივჩაღების გადასახლებაში რუსი მეომრები ეხმარებოდნენ. ფაქტობრივად ყივჩაღებთან კავშირის გასამტკიცებლად დავითი გაეყარა პირველ ცოლს. ეს იყო სომეხი რუსუდან დედოფალი და დაქორწინდა გურანდუხტზე ყივჩაღთა ბელადის ათრაკას ან ოტროკის ასეც ქვია ქალიშვილზე. ახალი ალიანსი კიდევ უფრო გამყარდა, როდესაც დავითმა თავისი ასული რუსუდანი დედის სეხნია მიათხოვა ოსეთის ტახტის მემკვიდრეს ჯადარონს,
და ჩრდილოეთ კავკასიაში საქართველოს სუვერენიტეტი ამგვარად უზრუნველყო და დიდრული საჩუქრებით ხელდამშვენებული ყოფილი დედოფალი რუსუდანი მსახურებსა და მხევლებთან ერთად იერუსალიმში ჯვრის მონასტერში გაემგზავრა და იერუსალიმის მეფის ბალდუინ პირველის პროტექცია მიიღო. და უარყოფილმა დედოფალმა ფაქტობრივა ჯვაროსნები მოატყვა, ვითომდაც დავითის ყოფილი ცოლი კი არა, ქვრივი იყო. და მისი საჩუქარი ვერცხლის ჯვარი, რომელშიც თითქოს და ჭეშმარიტი ჯვრის ნატეხი იყო ჩაყოლებული, მადლიერებითა და მოწიწებით მიიღეს და ამ აბდაუბდა წერილთან ერთად პარიზის მთავარეპისკოპოს გადაუგზავნეს. ასე დავითი, საქართველოს მეფე, რომელიც თავის წინამორბედთა დარად იცავდა და ამაგრებდა კასპიის კარიბჭეს და გოგსა და მაგოგს აკავებდა, ვისი მიწა წყალი და სამეფო მიდიელთა და სპარსთა წინააღმდეგ ერთგვარ ზღუდეთ გვევლინება და ვის საქმესაც ამჟამად მისი ვაჟი აგრძელებს, ამ ჯვრისადმი მუდამ უზომო მოწიწებითა და აღფრთოვანებით იყო გამსჭვალული. ახლა როდესაც დავითი იგი, ანუ გარდაიცვალა და მისი სამეფო მემკვიდრეობით მის ვაჟს გადაეცა, განსვენებული მეფის ქვრივი რუსუდანი, ვისაც ღვთის მოსაობა უფრო გამოარჩევს ვიდრე კეთილშობლური წარმომავლობა, მონაზვნად აღიკვეცა და ეს ჯვარი და უამრავი ოქრო ვერცხლი იერუსალიმში ჩამოიტანა და აქ დაემკვიდრა, რათა აღარასდროს დაბრუნდეს შინ და აქ გალიოს სიცოცხლის დარჩენილი დღეები დუმილში, სიმშვიდესა და ლოცვებში. ქვრივმა დედოფალმა გთხოვა, რომ მის მიერ ჩამოტანილი ოქროს ნაწილი ამ წმინდა ქალაქის მონასტრებს შევწიროთ, ნაწილი კი ღარიბ ღატაკებსა და პილიგრიმებს დავურიგოთ. აი ეს წერილი, მინდა გითხრათ, რომელიც ჯვართან ერთად იერუსალიმის პრეცენტორმა მთავარმა გალობელმა, მაშინ პრეცენტორი მგალობლად იწოდებოდა, მთავარეპისკოპოს ჰერბეტს, ან შესაძლოა გალონს, ნაკ ორი ვერსია, ან ჰერბეტი იყო ან გალონი, გაუგზავნა და ადრე 1108 წლით თარიღდებოდა ეს წერილი, მაგრამ ახლა ზუსტად ვიცით, რომ ჯვარი პარიზში 1120 წლის 1 აგვისტოს კვირა დღეს მიიღეს. ამას ადასტურებს სხვადასხვა ფრანგულენოვანი და ინგლისურენოვანი წყაროები. მინდა გითხრათ ასე, რომ შეგვიძლია რუსუდანისა და დავითის განქორწინება 1117-1118 წლებს მივაკუთვნოთ. აი რუსუდანი, რომელიც იყო ძველი მეუღლე, სანამ დავითი დაქორწინდებოდა ათრაკას ან ოტროკის ქალიშვილზე, ხო? მანამდე იგი პირველ ცოლს სამეხ რუსუდან დედოფალთან იყო, რუსუდან დედოფალზე იყო დაქორწინებული და მერე უკვე განქორწინდა და გურანდუხზე დაქორწინდა, ხო? თავიდან ფაქტობრივად ყივჩაღებს დიდი უნდობლობით ეპყრობოდნენ და ახლობით 40,000 მეომრიდან საბრძოლველად 16,000-ზე მეტი არასდროს წაუყვანიათ, მინდა გითხრათ, თუმცა ყივჩაღი მეომრებით ზურგ გამაგრებულ დავითს უკვე მაჰმადიანურ კოალიციასთანაც შეეძლო გამკლავება და ყივჩაღები თანდათანობით ქართულ ენაზე მოლაპარაკე ქრისტიანებად გადაიქცნენ, მაგრამ რამდენიმე თაობის განმავლობაში ქართველი ერი მათ მაინც ყაჩაღებად მიიჩნევდა. სწორედ ამას მიგვანიშნებს ერთგვარი ხალხური ბალადა, ასე ქვია: შემომეყარა ყივჩაღი, ღვინო მთხოვა და ვასმიე, ვურჩევდი ბადაგისასა, ცოლი მთხოვა და ვერ მივეც, მიმყავდა სიდედრისასა, მეც გულმა ვეღარ გამიძლო, მოვზიდნე ვადას ხმლისასა, გავჭერი ცხენი და კაცი, წვერიც ვუწვდინე ქვიშასა. საინტერესო ბალადა, ასე ქვია: შემომეყარა ყივჩაღი, ხო? და აი ეს ბალადა სწორედ ამას ადასტურებს, რომ ყივჩაღები თავიდან ქართველებთან კარგად ვერ ძოვდნენ ბალახს. თუმცა ქართველებს ყივჩაღთა თარეშზე მეტად საყივჩაღო აწუხებდათ გადასახადი, რომელსაც მოსახლეობა კიდე 200 წლის განმავლობაში იხდიდა, რათა ამ დაქირავებული მეომრებისთვის ერთგვარი გასამრჯელო გადაეხადა. დავით მეოთხის ჩრდილოეთ კავკასიაში ლაშქრობა საქართველოსთვის მრავალი წლის განმავლობაში ბევრი რამის განსაზღვრულ ფაქტორად გადაიქცა. ოსებმა მათ ელიტა ქრისტიანული იყო და ძველი თუ ახალი ქორწინებები ბაგრატიონებთან ჭირო დაკავშირებოდა და ოსებმა საქართველოს სუვერენიტეტი აღიარეს. რაღაც დროის განმავლობაში საქართველოს ზეგავლენას ჩეჩნებიც კი ემორჩილებოდნენ, რასაც მთელი ჩეჩნეთის ტერიტორიაზე მიმოფანტული ძველი ეკლესიების ნანგრევები და ჩეჩნურ ენაში ქართულიდან ნასესხები სიტყვებით, მაგალითად კირა ანუ კვირა, ქართულიდანაა შესული.
და თავად ქართულში კი ბერძნულიდან და საუფლო დღეს ნიშნავს ეს სიტყვა კვირა და ადასტურებს ამასაც, ხო? და ბოლოს, ჩრდილოეთ საქართველოში დღეს მცხოვრები 2000 ბაცბი, ანუ წოვათუში წარმომავლობით ჩეჩენია და მათ ენაცა და კულტურაც ქრისტიანობისა და ქართული ენისგან ძლიერაა დავალებული, ანუ მიღებული, ხო? ხო, რაც შეეხება უკვე შემდგომ ეტაპს. მაჰმადიან კოალიციასთან, როგორც თქვით, ფაქტობრივად იყო გარდაუვალი ომის კონტურები, რომელიც 1110-იანი წლების ბოლოსკენ კაფიოდ გამოიკვეთა, ხო? აი ამ მოცემულობამ უკვე ყივჩაღებითა და ასობით ფრანკით ყოფილი ჯვაროსნები გაძლიერებული დავითის არმია საქართველოს მეზობლებს სერიოზულ საფრთხეს მიაჩნდათ. ეპისკოპოს გიორგი ჭყონდიდელის გარდაცვალების შემდეგ, რომელიც 1118 წელს გარდაიცვალა, მის შემდეგ უკვე მეფე მის ადგილას სვიმონი დანიშნა, როგორც გითხარით, და კიდე უფრო მეტი უფლები დახჭურვა. იგი ბედიის, ანუ აფხაზეთის ეპისკოპოსიც გახდა და ალავერდისაც, მათ შორის კახეთის. და 1120-1121 წლებში დავითის არმია გამუდმებით კურსირებდა ქვეყნის ერთი ბოლოდან მეორემდე, შავიზღვისპირა ბიჭვინთიდან შირვანისა და კავკასიურ ალბანეთში მდებარე ბარდავამდე და ახალ-ახალ ტერიტორიებს იპყრობდა. და თბილისის დამოუკიდებელი საამირო გრძნობდა, რომ საერთოდ განძირული იყო. მაჰმადიანმა მოქალაქეებმა ქალაქი ნაჯმ ად-დინ ილღაზის, კერძო ტიგროსის ზედაწელში არსებული ოდესღაც სომხური პროვინციის მაია ფარიკინის ემირი აი შესთავაზეს, ნაჯმ ად-დინს დავით შურისძიები შეეშინდა და უარი თქვა თბილისის ამ შემთხვევაში აღება. შემდეგ თბილისელმა და განჯელმა ვაჭრებმა სელჩუკ სულთანს დახმარება ერთად შესთხოვეს. მან თავის ძმასთან ნახჭევნელ თოღრულთან ერთად ანტიქართული კოალიცია ჩამოაყალიბა და არმიას სათავეში ნაჯმ ად-დინ ილღაზი ჩაუყენა. სულთანმა დავითის სიძე შირვანის შაჰი მანუ ჩახრ მესამეც კი გადაიბირა, ანუ ილღაზმა, და იგი სიმამრი იყო განაწყენებული, რადგან საქართველოს მეფე შირვანის მიწებს განუწყვეტლივ არბევდა. და საბოლოო ჯამში 1121 წლის აგვისტოში დავითის არმია 56000 მეომრისგან შედგებოდა და 16000 ყივჩაღისა და რამდენიმე ათეული ჯვაროსნის ჩათვლით. ანუ 56000 იყო თავი და ბოლო. უფრო ზუსტად 56600 კაცი. ლაშქარი თბილისიდან დასავლეთით 40 კილომეტრის დაშორებით, კერძოდ ნიჩბისში ხევში დაბანაკდა. ორივე მხარემ საღვთო ომი გამოაცხადა. მტრის არმია სელჩუკებისგან შედგებოდა და ქართველთა ჯარს რაოდენობით 3ჯერ ან შესაძლოა 5ჯერაც კი აღემატებოდა და დავითმა ლაშქრის ძირითადი ნაწილი ხევში დატოვა. მარჯვენა და მარცხენა ფლანგები კი თავისი ვაჟის დემეტრეს სარდლობით წინ გაგზავნა, მტერი ალყაში რომ მოექციათ, და ხელმწიფემ გამარჯვებას წინასწარ მიღებული სასტიკი ზომებითაც მიაღწია. ხევი მორებით და ლოდებით ჩახერგა, ქართველ მეომრებს უკან რომ ვერ დაეხიათ, და შემდეგ სელჩუკთა რიგებში კბილებამდე შეიარაღებული 200 მხედარი შეგზავნა. ისინი თავს დეზერტირება დასაღებდნენ, ხოლო როდესაც სამეთაურო შტაბთან მიიყვანეს, მუსლიმი ბელადების ჩეხა დაიწყეს და მტრის ლაშქარში სრული არევ-დარევა და პანიკა გამოიწვიეს. შემდეგ კი საქმეში მძიმე კავალერია ფრანკ ჯვაროსნებთან ერთად ჩაერთო და ომი გამარჯვებით დასრულდა. 1121 წლის 12 აგვისტოს გამართული დიდგორის ბრძოლა სულ 3 საათს გაგრძელდა, მაგრამ მან საქართველოსა და სომხეთში მაჰმადიანთა ჰეგემონიას საბოლოო ჯამში წერტილი დაუსვა. მეფობის უკანასკნელ 3.5 წლის განმავლობაში დავითი ამ გამარჯვების ნაყოფს იმკიდა. საქართველო მიუდგომელი ქრისტიანული ციტადელი გახდა, რომელიც ჩავიზღვიდან კასპიის ზღვამდე და ჩრდილოეთით კავკასიის სტეპებიდან აღმოსავლეთ ანატოლიამდე გადაჭიმულ ტერიტორიაზე კიდევ
100 წლის განმავლობაში იბატონებს და დიდგორიდან 1 წლის შემდეგ თბილისის საქართველოს სახელმწიფოში დააბრუნეს, ოღონდ ამას სისხლის ხურის გარეშე არჩეულია ქალაქის მუსლიმურ ნაწილს, ხო, 3 დღის განმავლობაში ძარცვავდნენ და შემდეგ კი თავისუფალი რეჟიმი დააწესეს და რელიგიური შემწყნარებლობა გამოაცხადეს. ქრისტიანები მაჰმადიანებზე დიდი ოდენობის გადასახადსაც კი იხდიდნენ და მუსლიმი წელიწადში 3 დინარით იბეგრებოდა, ებრაელი 4-ით, ქართველი ქრისტიანი კი 5-ით და მთელ ქალაქს ხაზინაში ყოველწლიურად 10,000 დინარი უნდა შეეტანა. და მაჰმადიანთა და ებრაელთა გულის მოსაგებად თბილისში ღორის დაკვლა იკრძალებოდა, მინდა გითხრათ, და გამგებელთა საბჭოს ნაცვლად ქალაქს მეფის ნაცვალი, ანუ შიჰნა მართავდა. ხო, საბოლოოდ შემდგომ უკვე 1123 წელს უკვე იწყება შირვანის დედაქალაქ შამახიას მისადგომებთან ქართველ და ყივჩახთა შორის ამყდარი შეხლა შემოხლის მიუხედავად დავითმა მაინც შეძლო შირვანის საემიროს დაპყრობა და მაინც მოახერხა მისი დასავლეთი მეწილად ქრისტიანული ნაწილი თავისი სამეფო შემადგენლობაში შეიყვანა და მის გამგებლად ბედიისა და ალავერდის ეპისკოპოსი სვიმონი დანიშნა, აღმოსავლეთი მეწილად მუსლიმური ნაწილი კი დავითმა თავის ქალიშვილსა და მის მეუღლეს მანუ ჩაჰრს გადასცა და 1 წლის შემდეგ ხელმწიფემ უკვე კასპიის ზღვის სანაპიროს უწია და დარუბანდი აიღო. შემდეგ ანისის სომხურმა მოსახლეობამ დავითს თხოვა მისულიყო და მათზე ემეფა და აღმაშენებლის 60,000-იანი ლაშქარი ქალაქს 3 დღე უტევდა, ვიდრე ანისი დანებდებოდა და დავითმა მაჰმადიანმა მართველი გააძევა და ქალაქი თავის სარდალს აბულეთსა და მის ვაჟს, ასევე სარდალს ივანე აბულეთისძეს გადასცა. დავითი ახლა სომხეთის გამათავისუფლებლად ითვლებოდა და სამეფო გერბებზე მხოლოდ ყოველთა ქართველთა სახელმწიფოდ კი არა, არამედ ყველა სომხის მეფედაც კი იყო გამოცხადებული და მან ხომ ფაქტორად ანისის გრანდიოზულ მეჩეთს პირვანდელი ფორმა და ქრისტიანულ ტაძრის დანიშნულება დაუბრუნა და ქართული სახელმწიფოს საზღვრების სიახლოვეს ამდენი სადავო ვასალური სამფლობელოს დაპყრობის შემდეგ დავითი იძულებული გახდა ახალი სამხედრო და წოდებრივი რანგი შემოიღო, რომელსაც ეწოდა მენაპირე, მესაზღვრე. როგორც გერმანელი მარკ გრაფები მენაპირეებით საზღვარს იცავდნენ, ხარკს კრეფდნენ, მომიჯნავე მტრულ ტერიტორიებზე ზვერავდნენ და მეფეს სადაზვერო ინფორმაციას აწვდნენ, დაახლოებით ასეთი იყო მენაპირე და თავის მხრივ მენაპირეს ფეოდალური უფლებები ენიჭებოდა და შვილებისთვის რანგის მემკვიდრეობით გადაცემა შეეძლო. იმავდროულად დავითის თაოსნობით მოიწვიეს ახალი საეკლესიო კრება, რომელსაც სომხური მონოფიზიტური და ქართული დიოფიზიტური ქრისტოლოგიური კონცეფციები უნდა მოერიგებინა. ქართველი კათალიკოსი იოანე და გამოჩენილი ღვთისმეტყველები, მაგალითად არსენი ყალთოელი, რომელიც რუის ურბნისის კრებაზე ბრწყინვალედ გამოდიოდა, განხეთქილების საკითხს 9 საათის განმავლობაში განიხილა. როგორც მოსალოდნელი იყო ორმა ეკლესიამ გაერთიანება ვერ შეძლო, ამის ერთ-ერთი მიზეზი ისიც გახდათ, რომ თავად არსენს ქართულ ენაზე უამრავი ანტიმონოფიზიტური ტრაქტატი ჰქონდა ნათარგმნი, ამის მიუხედავად იმ სომხურ ტერიტორიებზე, რომლებიც საქართველოს შემადგენლობაში შევიდა, დავით მეოთხემ შემწყნარებლური ატმოსფეროს შექმნა მაინც მოახერხა. მე-19 საუკუნის დასაწყისში იოანე ბატონიშვილის მიერ შეთხზულ კალმასობას თუ ვენდობით, ხო, ეს მეტად თავისებური ნაწარმოები ფაქტებისა და გამონაგონის ერთგვარ ნაზავს წარმოადგენს და ავტორი იყენებდა ბაგრატიონებისთვის ხელმისაწვდომ დოკუმენტებს, რომლებიც უკვე დაკარგულია სამწუხაროდ და ერთგვარ, რა ქვია, დერვიშად გადაცმული იერუსალიმის მეფე ბალდუინ მეორე დავით მეოთხის შეხვედრია ერთ-ერთი მასში. მართალია ეს ძნელად დასაჯერებელია, მაგრამ მომავალი ბალდუინ მეორე 1017 წელს მართლაც იმყოფებოდა ერთ-ერთი ვერსიით ქართველების მიერ ცოტა ხნის წინ გათავისუფლებულ გარგარში, ანუ სომხეთში, და გარგარიდან დვინამდე, სომხეთის მაშინდელი დედაქალაქი კი ორი ნაბიჯი, ანუ გარგარიდან დვინამდე ორ ნაბიჯში იყო ფაქტობრივად, და დავითის გამარჯვების შესახებ ცნობებმა იერუსალიმამდე მაშინ ჩაახსია, როდესაც პირველი ჯვაროსნები შიშობდნენ მუსლიმებს ძალები არ მოეკრიბათ და დასავლელ მემატიანებს ქართველი მეფე, ლეგენდარული მეფე მღვდლის პრესვიტერ იოანეს განსახიერებადი მიაჩნდათ, რომელიც ქრისტიანი ერების გადასარჩენად აღმოსავლეთიდან მოისწრაფოდა.
და დავითმა ფაქტობრივად შთამომავლებს მხოლოდ ერთი დაუსრულებელი საქმე დაუტოვა, განჯის მაჰმადიანური კომერციული და კულტურული ცენტრის აღება, მისმა ღვაწლმა და მონაპოვარმა ქვეყანა უზარმაზალი პოლიტიკური მნიშვნელობის მქონე შედეგამდე მიიყვანა, გაჩნდა ახალი ზუსტი და შეუცვლელი სიტყვა საქართველო, ამ ქვეყნის ყოვლის მომცველი განმარტება მიწა, სადაც ქართველები ცხოვრობენ. დავითის მემკვიდრეობა მხოლოდ პოლიტიკით არ შემოიფარგლება, მინდა გითხრათ, და მისი მეფობისას ქართული კულტურაც გარდაიქმნა. შირვანის საემირო, სადაც კავკასიელი ალბანელები, არაბები და თურქები ერთმანეთს შერწყნენ, სპარსული კულტურის აყვავებულ ცენტრად გადაიქცა. ახალი სპარსული ენა არაბულ შრიფტს იყენებდა და ახალი წერა-კითხვა მხოლოდ ერუდირებულმა ქურუმებმა კი არა, ყველა განათლებულმა ადამიანმა იცოდა. სპარსეთის პოლიტიკური ძალმოსილება შესუსტდა, სამაგიეროდ სპარსული პოეზიის ზეგავლენა ახლა გამომცხარ თურქულ, ირანულ, არაბულ სახელმწიფოებში სულ უფრო და უფრო ძლიერდებოდა. და შირვანი იმ დროს, როდესაც დავითმა დაიპყრო, პოეტ ხაკანის სამშობლო იყო. მის მიმდებარე განჯის საემიროში კი მოღვაწეობდნენ სასახლის კარის პოეტები, რომელთა შორისაც გენიალურია ნიზამი განჯელი გამოირჩეოდა. ძველი მკაცრი სუნიტური ისლამ ამის ნაცვლად უფრო ტოლერანტული ისმაილიტური და სუფიური სექტები გაძლიერდნენ. ნიზამ ალ-მულკმა სელჩუკთა სულთნის მალიქ შაჰის ვეზირმა სახელმწიფოს განგებლობის შესახებ ბრწყინვალე ტრაქტატი დაწერა და 1000 წლამდე ქართული ლიტერატურა ბიზანტიურის მიბაძვით უმეტესწილად სასულიერო გახდა და შირვანის დაპყრობის შემდეგ კი საქართველომ ახალი საელო კულტურა აღმოაჩინა. ლირიკის, ეპოსის, ფილოსოფიის, მისტიკის სამყარო გმირული და რომანტიკური თემატიკით და სპარსეთმა ქართული ცნობიერებიდან საბერძნეთი ისევ განდევნა, ოღონდ ამჟამად კულტურულ და არაპოლიტიკურ ასპექტში. თუმცაღა ზეგავლენა ორმხრივი იყო. მაჰმადიანი, განსაკუთრებით შირვანელი მმართველები საქართველოს მეფეს დახვეწილ პირფერობით მიმართავდნენ და მას აფხაზთა, ოსთა და რუსთა ხელმწიფესაც კი უწოდებდნენ და პოეტი ხაკანი კი აცხადებდა: ქართულად ავლაპარაკდი. და ქართული რელიგიური ლიტერატურის ჟანრითა და მსოფლმხედველობით უწინდებურად ბიზანტიური მიმართულებისა ირჩებოდა, თუმცა აღმოსავლურ სამყაროსთან კონტაქტებმა მართლმადიდებლურ ჟანრებიც გამოაცოცხლა. მაგალითად, ბუდისტური ლეგენდა ლალიტა ვისტარა საქართველოში მისმა არაბულმა ვარიანტმა შეაღწია, მინდა გითხრათ, ქრისტიანულ ბალავირისა და იოდასაფის რომანად გადაკეთდა ეს ლალიტა ვისტარა, რომელიც არაბულმა ვარიანტმა შეაღწია საქართველოში, და ქართულიდან ბერძნულად ითარგმნა და შემდეგ მთელ დასავლეთ ევროპაში გავრცელდა. ნათარგმნის სპარსული ლიტერატურის ზეგავლენით საქართველოში ჯერ მისი მიმბაძველები გამოჩნდნენ, მერე კი ორიგინალური მაღალმხატვრული ნაწარმოებები შექმნა, რომელთა ავტორებიც თამარს დავითის შვილთაშვილს ხოტბას ასხავდნენ. რა გასაოცარიც უნდა იყოს, სპარსული პოეზიის რაინდული ღირებულებები ბიზანტიური მკაცრი სულიერი სამყაროსგან განსხვავებით ქართულ კულტურას ჯვაროსანთა და ტრუბადურთა სამყაროსთან უფრო აახლოებდა და არაბული სიტყვა რაინდი, რომლის პირვანდელი მნიშვნელობა ცხენების მხედნავი გახდათ, ქართულ ენაში დღევანდელი მნიშვნელობით შემთხვევით ფაქტობრივად არ დამკვიდრებულა. ქართული ენა ძირფესვიანად სწორედ დავითის მეფობისას შეიცვალა, მინდა გითხრათ, ძმნა დროე ზნისტინების მეშვეობით უკვე სხვანაირად აწარმოებდა. რაც უფრო მნიშვნელოვანია, შირვანის ზეგავლენით ლექსიკა სიტყვათა ახალი მარაგი შეივსო. აღსანიშნავია, რომ არაბთა და თურქთა შემოსევმა ქართულ ენაში გაცილებით სუსტი კვალი დატოვა, განსხვავებით სპარსული კულტურისა, ისევე როგორც საეკლესიო სლავურმა ენამ, თანამედრო რუსული ან ნორმალურ ფრანგულმა, ინგლისური უცხოურმა ენამაც ქართული აურაცხელი სინონიმითა და სიახლით გაამდიდრა. გარდა ამისა, როდესაც სამეფო კარი ერთენოვანი, რა ქვია, იმ ქალაქს ქუთაისიდან კოსმოპოლიტურ თბილისში გადავიდა და საეკლესიო გარემო საერომ შეცვალა და ფაქტობრივად წარჩინებულ ფეოდალებს სარაინდო ლიტერატურის კითხვისა და მხიარული დროს ტარების მოთხოვნილება გაუჩნდათ. საერო და სამხედრო პირები უკვე ძველი ამბანითაც აღარ სარგებლობდნენ და მონუმენტური ასომთავრული, რომელიც ქვებზე საჭრეთელი თამოსაკვეთად გახდათ შექმნილი, სულ სწრაფი მეომრებისა და სამეფო კარის დიდებულებისთვის უფრო შესაფერებელი ის მამ ხედრულმა დამწერლობამ ჩაანაცვლა, რადგან ქაღალდზე კალმით წერა ასე უფრო იოლი იყო. აღსანიშნავია, რომ ამ ახალი ამბანის ერთ-ერთი უადრესი ნიმუში სწორედ არის თვითონ დავითის ხელნაწერი. დავითს ომში კი ბიბლიოთეკა დაჰქონდა, მას საოცრად იზიდავდა
ღვთისმეტყველება, ასტროლოგია და ისტორია და ასე წერია: იცნის ქცეულებანი ჟამთანი, ახსნანი იგავთანი და გარდასრულთა შეამსგავსნის მომავალი. გვამცნობს მემატიანე, ვერ ვინ ძველთა და ახალთაგან მეფეთა ემსგავსა. როგორ ჩანს, იგი ყურანსაც და სპარსულ ლექსებსაც ორიგინალებში კითხულობდა. პოეზიაში ისევე როგორც პოლიტიკაში დავითი სრულყოფილებისკენ ინისტრაფოდა. ბაგრატიონთა მომავალი თაობებისთვის იგი ამ კუთხითაც სამაგალითო გახდა. დავითის პოეტური მემკვიდრეობიდან ჩვენამდე მისმა მხოლოდ ერთმა ნაწარმოებმა, როგორც იცით, გალობანი სინანულისანი მოაღწია, რომელიც ბიბლიური მეფე დავითის ფსალმუნების თავისუფალი მიბაძვა და დავით მეოთხე აღმაშენებელი თავს მისთან, მასთან აიგივებდა და თავის წინაპრად მიიჩნევდა მეფსალმუნე დავითს. მით უფრო რომ ამ ორი ხელმწიფის ძალაუფლება მათ მიერ ჩადენილ მომაკვდინებელ ცოდებს ეფუძნებოდა და დავითის ეს ნაწარმოები ბიოგრაფიულ აღსარებად, მაგალითად მამის დამხობით გამოწვეული დანაშაულის გრძნობა, გიორგი მეორე, ალბათ არც უნდა განვიხილოთ, მაგრამ როგორც უნდა იყოს, გალობანი სინანულისანი ადასტურებს, რომ აღმაშენებელი გამორჩეული ნიჭითა და აღმაფრენით დაჯილდოებული პოეტი გახდა და თვითკრიტიკასაც როგორც ასეთი არ ერიდებოდა და აქ ვკითხულობთ. ამოგიკითხავთ მე ნაწილს. კაინის მკვლელებრი ცნობაი, სეითის ძევა ლირწებაი, გმირთა სიღოღით მავლობაი, ხუთ ქალაქელთა შეგინებისა მწრე, უფრო ის ვამრავალწილე, ვით არცა რაი აღმართ მსრბოლმან, მდინარემან უკეთურებისამან, მე გვიპტური გულმიძმობაი, ქანანელთა ჩვეულებანი, მსხვერპლაი ნაგებთა ზმნაი და სახრაი, კოწოლით მათაი და სხვაი, რომელთაი შენ ბრძანი არ ამსგავსებაი, უწარმდებესად მოვიგენ თვით მათ პირმშოთა სახეთასაცა, ცოდვილნი, რომელთა პირველი საშუალი და დასასრული, მე ვარ ვით არცა უფსკრული, შესაკრებელი ბილწებისა ღვართაი. აი ამ გალობანი სინანულისანი ზოგჯერ შესაძლოა დავითის ერთგვარ პოლიტიკურ კარიერაზეც მიგვანიშნებდეს, მაგალითად: ბოროტად გარდავხედ საზღვართა და შევრთე სახლი სახლსა, და აგარა კი აგარაკსა და უძლურესთა მივხუეჭე ნაწილი მათი, და ვიღუწით უმეზობლობასა, ვით არცა მარტო იმკვდრობდი ქვეყანასა ზედა. ფაქტობრივად დავითი შეიძლება ითქვას, რომ წინასწარ ჭრეტდა, რომ ნაადრევად მოკვდებოდა და მართლაც მეფე 1025 წლის 24 იანვარს გარდაიცვალა. იგი დაკრძალეს მის მიერვე დაარსებულ გელათის სამონასტრო კომპლექსში, რომელშიც მაშინ ჯერ კიდევ შენდებოდა. დავითმა დაიბარა, რომ მისი ნეშტი გელათის ტაძრის მთავარ კარიბჭეში დაემარხათ, რათა ყველა შემსვლელს მის საფლავზე ფეხი დაეგა და ხელმწიფემ ორი ანდერძი დატოვა. პირველი, მისი სულიერი მოძღვრის არსენ იყალთოელის ჩაგონებით დაწერილი, რომელიც 1024 წელსაა შედგენილი. მეფე მეამბოხეებისთვის ჩამორთმეულ ყველა მიწას შიომღვიმის მონასტერს გადასცემს და ითხოვს ლოცვებში მოიხსენიონ. მეორე ანდერძი უშუალოდ გარდაცვალების წინაა დაწერილი და უფრო მოკლედსაა და სადავოც. დავითი კმაყოფილია ნიკოფსიიდან დღევანდელი ტუაფსე დარუბანდამდე და ოსეთიდან არეგაწამდე მთების მასივი ანისსა და ერევანს შორის გადაჭიმულ სამეფოს რომ ტოვებს, აქებს თავის ვაჟსა და მემკვიდრეებს დემეტრეს, როგორც ღვთის ყველაზე დიდ წყალობას და მას ასე ახასიათებს: სიბრძნითა, სიწმინდითა, ახონებითა და სიმხნითა უმჯობესი ჩემსა. თუმცა ტახტის მემკვიდრეობის საკითხის მისეული გადაწყვეტა სრულიად მოულოდნელია და მივანდვენ დემეტრეს შვილნი და დედოფალნიცა შუამდგომლობით აღთისათა, რათა ძმა მისი გაზარდოს და თუ ინებოს ღმერთმან და ვარ გიყოს სვატა, შემდგომად მისა მეფე ხოს მამულსა ზედა და დათა მისთა პატივი მსცეს, ვით არ შვილთა ჩემთა საყვარელთა. სიტყვა სვატას სპეციალისტთა უმრავლესობა კითხულობს როგორც ზმნიზე და ცოტას სახელცვლილ ვარიანტს, თუმცა ზოგიერთი ისტორიკოსი მიიჩნევს, რომ ცვატა დავითის ვაჟის, ვახტანგის, რომელიც დავითის მეორე ცოლისგან, გურანდუხტისგან გაუჩნდა მეტსახელია. მეორე ანდერძმა ჩვენამდე მხოლოდ მე-19 საუკუნის ასლის სახით მოაღწია. გამორჩული არის, რომ იგი შეიძლება ნაყალბევიც იყოს. თავად ეს პირობა თუ ინებონ ღმერთმან და ვარ გიყოს სრულიად უადგილოა, როდესაც ვკითხულობთ
როდესაც ღვთის კურთხეული მეფის მემკვიდრეობა მემკვიდრეობითობაზეა საუბარი, თვით იმის გაფიქრებაც კი, რომ ტახტის კანონიერი მემკვიდრე წინა ხელმწიფის უფროსი ვაჟი მეფე კი არა, თავისი უმცროსი ძმის რეგენტი უნდა გახდეს, იმ ყველაფერს ეწინააღმდეგება, რასაც დავითი და მისი წინამორბედები აკეთებდნენ, რათა მეფიდან მეფეზე ტახტის კანონიერი და უდავო გადაცემა უზრუნველეყოთ და ისმის შეკითხვა, ეს პირობა მეორე დედოფალმა ყივჩაღმა გურანდუხტმა და მისმა მომხრეებმა ხომ არ ჩაამატეს, რათა ტახტზე იმჟამად 6 წლის ვახტანგის სანახეობრო ტყივჩაღი ასულიყო და გურანდუხტს ვახტანგის შემდეგ ასული თამარი გაუჩნდა, რომელიც წლების შემდგომ, ისევე როგორც მისი ნახევარ და ასევე თამარი, ოსეთის სამეფო ოჯახის წევრის ცოლი გახდა და გაცნობიერებულად თუ გაუცნობიერებლად დავითმა, როგორც ჩანს, თამომავლებს შენელებული მოქმედების ბომბი უანდერძა, რომელიც მისმა შვილმა და შვილიშვილმა უზარმაზარი ძალისხმევის ფასად გააუნებლეს ფაქტობრივად და არსენ იყალთოელმა 30 წლის განმავლობაში მეფის იმედმა და გზის მაჩვენებელმა დავით აღმაშენებელს ეპიტაფია მიუძღვნა, რომელიც 1027 წელს გელათში დავითის საფლავის ქვაზე ამოკვეთეს და მისი წაკითხვა დღემდეა შესაძლებელი. ვის ნაჭარმაგებს მეფენი 12-ნი პურად დამესხნეს, თურქნი, სპარსნი და არაბნი საზღვარსა გარე გამესხნეს, თევზნი ამერთა წყალთაგან იმერთა წყალთაშ თამესხნეს, აწყა ამაცა მოქმედსა გულზედენ ხელნი დამესხნეს. თავად დავითმა უფრო უბრალო ეპიტაფია დაწერა: ესე არს განსასვენებელი ჩემი, უკუნითი უკუნისამდე ასე მთნავს, აქა დავემკვიდრო მე. წერტილი, მეგობრებო, აი ეს იყო ჩვენი გენიალური მეფის გენიალური ცხოვრება და მოღვაწეობა, რომელიც როგორც წინაზე ასევე ისევ დონალდ რეიფილდის ერთგვარი შეგონება და ნამუშევარია. იგი გახლავთ ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი გამორჩეული ქართველოლოგი, ლიტერატურაცოდნე, ისტორიკოსი, ლონდონის დედოფალ მერის სახელობის უნივერსიტეტის საპატიო პროფესორი, ფილოსოფიის დოქტორი, ქართული ლიტერატურის, ფოლკლორისა და ლექსიკოლოგიის სპეციალისტი, ფუნდამენტური ნაშრომის დიდი ქართული ინგლისური ლექსიკონის მთავარი რედაქტორი და ქართული ლიტერატურის ისტორიის ავტორი, რომელიც თავისუფლად ფლობს ქართულ ენას ჩვენზე უკეთესად და ინგლისურ ენაზე თარგმნა ვაჟა-ფშაველი, ელია ჭავჭავაძე, მიხეილ ჯავახიშვილის, ოთარ ჭილაძის, აკაკი წერეთლის, გალაქტიონ ტაბიძისა და სხვათა ნაწარმოებები, ესაა დონალდ რეიფილდი, რომელმაც დავითი ასე აღწერა სხვა ევროპული და ქართულენოვანი წყაროების შედეგად. ასე რომ დიდი მადლობა მას, დიდი მადლობა თქვენ, ვინც მიყურებდით და მისმენდით ბოლომდე. მე დაგემშვიდობებით ერთი კვირით და შეხვდებით უკვე შემდეგი თემით. საკმაოდ საინტერესო თემას შეგირჩევთ. არ ვიცი ეს საქართველოს ისტორიიდან იქნება თუ მსოფლიო, მაგრამ შეხვდებით ერთ კვირაში და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. აბა დროებით.